بوده سادت او که پوسپوسیه داره رقصه بی دوغ سر رقصه راو راو ای دبک سمینه تو ای باتانو کی باتانو گون پاستا چوئول بریوی کی آری کنه بارم داره چوئول بریوی پاستا گو اکو تخیز منیوشی Ara, ara. Ასე, ასე გაჩერდიე. ეს გარემო განაპირობებს ამას და არა ჩვეულებრივი პროდუქტი, როდესაც ხარისხიანი და კარგი პროდუქტი გაქვს სამზარეულოში, ყველაფერი გამოდის ძალიან გემრიელი და არა ჩვეულებრივი ნამდვილად. მაყურებელს რო არ გამოვაპარო ეტაპი, უბრალოდ ზეითუნის ზეთში ცოტა ნიორი შევბრაწე, რომ გემო აიღოს და ახლა მოგიყვებით, რას ვამზადებ. დღეს მომამზადებთ პასტას ბეკონთან და ნაღებთან და ყველთან ერთად, რომელსაც შემდეგ აი ამ ფორმაში ჩავაწყობთ და გამოვაწყობთ და რომ გავხსნით გვექნება პასტის ტორტი. რაღაცა ბოლო დროიდან მე ჩავთვალე რომ რაღაც ბეკონი დავნახე კარბონარას კენწავენი და არა, ცოტა მაგ ნოტებით იქნება, თუმცა რაღაცნაირად ბოლო დროს დაგვჩემდა რომ ყველაფერს ვაძლევთ ხოლმე ტორტის საზეიმო განწყობას. ტორტის ფორმაზე თუ თქვენ გიგნებავთ რომ სახში რაღაცნაირად არა სტანდარტულად მიართვათ და რაღაც უფრო გამორჩეულად გამოიყურებოდეს თქვენი კერძი, მაშინ ირჩევთ რომ ჩაინიშნოთ, ჩვენ დაგვჭირდება ბეკონი, დაგვჭირდება პარმეზანი, დაგვჭირდება სხვადასხვა ყველები, რომ არის წარმოდგენილი და აქედან ყველაფერს ავარჩევთ. ეს გახლავთ 70 წლიანი ისტორიის იტალიური ბრენდი ფერარინი, რომელიც როგორც ვთქვით უკვე ყველა პროდუქტი ნამდვილი ხარისხის გარანტიაა და ბრენდი წარმოგვიდგენს ხორც პროდუქტებისა და ძისნაწარმის მრავალფეროვან არჩევანს, ასევე რა თქმა უნდა არის კარაქი, არის უამრავი ნაირსახეობის ყველები და ხორცის ნაირსახეობა. და რაც შეეხება კარაქს, ჩვენ წინაზე უკვე ამ თემაზე ვისაუბრეთ, რომ არის ნაღების კარაქი და შეფუთვაში რაც ძალიან პრაქტიკულია. კი, და თუ სტანდარტულ კარაქში 100 გრამიან შეფუთვას იღებთ, ამ შემთხვევაში იგივე ნაირ კარაქს ძალიან მაღალი ხარისხისას იღებთ 250 გრამს და არის ეს მინი შეფუთვა, რომელიც არის ძალიან პრაქტიკული. ძალიან პრაქტიკული. ეს არის ყველაზე პრაქტიკული და მე მგონი ყველა ადამიანის. თანაი განსაკუთრებით, როდესაც რაღაც დიდი ოჯახი იკრიბება და გინდა რომ პირდაპირ მაგიდაზე მთლიანი კარაქი დადო, ეს არის დიდი ოჯახებისთვის ეს. არა, ინახე პირდაპირ სუფრაზე დასადებად, ეს არის იდეალური ზომა, ხო? კი ბატონო, დღეს ჩვენ ავარჩევთ აი ამ ბეკონს, ავარჩევთ პარმეზანს, რა თქმა უნდა, აი ამ ყველსაც არ გამოვტოვებთ, რადგანაც ნაღების სოუსში რაც მეტი ნაირსახეობის ყველი იქნება, მით უფრო გემრიელი და ისეთი იქნება საინტერესო. და ეს პარმეზანი, რომელიც ნუ არაჩვეულებრივია, იმიტომ რომ არის ისეთი აღარ ვაკეთებთ, აღარ. არა, პასტას ვერ ვაკეთებთ ამის გარეშე, რადგანაც ну ძალიან უხდება და თან ასეთი ფანტია და ესე თხლად დაფქული დამზადებული. დამზადებული. კი, პარმეზანი ძალიან რთულია რომ ში ფუსფუსებს. მივიღოთ და ეს პარმეზანი გამოვიყენებ. კი ბატონო, მაგრამ გული ამის საშუალებას რატო არის შანსი ხელიდან. ნახეთ მინდა რომ აყურებს ვაჩვენო როგორი ფანტია. აი, კარგ იტალიურ რესტორნებში რომ მოაქვთ ხოლმე, აი ზუსტად ესე მოსაყრელად, რაღაც ფაქტიურად პილპილივით არის დაფქული და ძალიან სასიამოვნოა. პასტას რაც შეეხება, მოდი ამ ბეკონი მე უკვე წინასწარ დავჭერი და მოდი გადავიტან და მოდი დავიწყებ მოთუშვას. შემდეგ რამეში არ მოგეხმაროთ? შემდეგ ჩართვაში გვექნება ძალიან საინტერესო. სამზარეულო ხალი არ გამოვავე გამო. როგორ არა, აუცილებლად შეპირიქი, პასტა და ესეთი კერძები ყოველთვის იტალიურ ტრადიციებთან არის დაკავშირებული და დიდი ოჯახი ერთად სამზადისი ფუსფუსი და მაური. კი ბატონო, და ასე შემდეგ და რომ პასტას ავარჩევთ, ნახეთ ჩვენ აქვე გვაქვს ასევე ძალიან დიდი ასორტიმენტი და როგორც ვთქვით, დიმარტინო არის. კი ბატონო. ძალიან დიდი ისტორიის მქონე იტალიური ბრენდი, რომელიც პასტას ამზადებს 100% იტალიური პროდუქტებისაგან, ხორბლისგან და ეს არის 100% იტალიური პასტა, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ავარჩიეთ რიგატონი, რადგანაც ეს ბურთუკები, ეს რგოლები გჭირდება, რომ შემდეგ მე ესე დავაწყოთ. აა, ეს უნდა დააწყო ესე სიმაღლეზე. კი, მაგრამ ჯერ უნდა მოვხარშო. აა, მე მივხვდი ჩანაფიქს.
ხო, ძალიან მარტივია. ფორმას უკვე ვხედავ. კი ბატონო, ძალიან მარტივია და ამ შეფუთვაზე ვიცით, რომ დიმარტინოს პასტების შეფუთვაზე თავად დოლჩე და გაბანას რუნავს და წარმოიდგინეთ, რამდენად იტალიურია ეს ბრენდი, რომ ასე ყველა ჩართულია მის შელამაზებაში. და აქ ბეკონი ცოტა მოგურიოთ და ადუღდა ჩვენი წყალი და რა თქმა უნდა კარგად ძლომად მივეცით მარილი, სულ ვამბობთ და კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ უნდა იყოს დაახლოებით ზღვის სიმლაში. ზღვის სიმლაში, რა მაგარი სიტყვაა, ზღვის სიმლაში. მოვხარშავთ აუცილებლად, ზოგადად პასტას როდესაც ხარშავთ, აუცილებლად უნდა დავიცვათ ის დრო, რაც არის მითითებული. შეგვიძლია რა გვაქვს აქ მითითებული? 9 წუთი. თუმცა ამ შემთხვევაში, რადგანაც ჩვენ ღუმელში და სოუში გავაგრძელებთ, ცოტა ადრე ამოვიდეთ. ეს 2 წუთს მოვაკლებთ, კი ბატონო. აი, 7 წუთი გვეყოფა? კი, ნამდვილად გვეყოფა. 7 არჩენი არჩენ. ძალიან, აი, ფიქრობ ამ პროცედურაზე, ჩაიყრება ხოლმე, ჩაყარე, ჩაუში, ახმაო. პირდაპირ რეკლამები მახსენდება, ხოცი ასე, აი, ჩხლათუნი და შეფების გადა. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პასტას როდესაც მოვხარშავთ და გადავწურავთ, ამოვავლებ ჯერ პარმეზანში, რომ კარგად შეიწოვოს. შემდეგ ყოველ აი ამ სათითაოდ, ამ ყოველ სათითაოდ ჩავაწყობ მოცარელებს. და მე ესე ჩავაწყობ და მოგაპარებ თავბრუ. ამას არ გამოგაპარებ. გაიღვიძეს რომელია. კი ბატონო, ძალიან მაგარია. მე როგორც ვატყობ ეხლა, შენ გჭირდება ცოტა დრო ამისთვის. მე მინდა რომ ხო, კი, ნამდვილად მოვთუშე. დავახედო თუ შეიძლება. ნახო, ჩვენი ბეკონი რა მდგომარეობაშია. პასტაზე უკვე გითხარით. ეხლა სასწრაფოდ უნდა შევისვენოთ, რადგანაც მალე დაგიბრუნდეთ და განვაგზოთ ჩვენი ეთერი, რომელთაც გვინდა რომ მოგნუსხოთ დილიდან. აუცილებლად პასტას მოვხარშავთ. კარგი, მანამდე ჩვენ გავაგზავნოთ ფუსფუსი. კი ბატონო. ამ შვიდობისა კიდევ ერთხელ არჩილს შენს გარეშე, ნუ ვერ მიდის პროცესი წინ, უნდა დეგუსტაცია უნდა, რაღაც ამბავი უნდა, რა სჭირდება, მარილი უნდა, პილპილი უნდა, თუ რა უნდა. აბა დაეკითხე შენ მერტო მადლობა ლიკაკვარა მე მგონი სოუსი მსად არის ძების გადაკვეთვისთვის დიდი მადლობა უფალო როგორც იცით ჩვენ ვამზადებთ პასტას ოღონდ ჩეულებრივს კი არა არა ჩეულებრივ პასტას ვამზადებთ რომელიც უკვე ასე ლამაზად ჩავაწყოთ ფორმაში ჯერ უნდა გავაციოს ოსო სხვა კადრი შეგიძლია აიღო და რა გამოვიყენეთ გამოვიყენეთ ამ შემთხვევაში ბეკონი შპეკი, მოვთუშეთ ოდნავ ზეითუნის ზეთში და ცოტა ოდენი კარაქიც მივეცით, ოღონდ ზეითუნის ზეთში არის კადრები შეიძლება. აი, ეგ არის. მადლობა. არის. დიდ ხალხო, აი რა გავაკეთო? შენ მარჯვენას ვენაცვალე. ხო და ახლა ყვები როგორ გავაკეთე და გააკეთე მე. დედა, აი მართლა მარგალიტი ყავს. შემდეგ მოვასხით ნაღები ბლომად, არ დავინანოთ. ხო, დავამატეთ პილპილი და მარილი, რა თქმა უნდა, დავამატეთ გახეხილი პარმეზანი, დავამატეთ მდნარი ყველი. კი ბატონო. და ეს ყველაფერი კარგად მოვთუშეთ. თქვათ რომ ცოტა შესქელებული იყო ჩვენი მასა და соуსი მივიღეთ ასეთი. ეს ძალიან ხარისხიანი პროდუქტი აძლევს აი ამ ფერსაც და გემოსაც და კონსისტენციასაც. რაც შეეხება პროდუქტებს, როგორც იცით, გუძვილში სიახლეა 70 წლიანი ისტორიის იტალიური ბრენდი Ferrarini უკვე გუძვილშია, რომლის თითოეული პროდუქტი ნამდვილი ხარისხის გარანტიაა და ბრენდი წარმოგვიდგენს ხორც პროდუქტებისა და რძის ნაწარმის მრავალფეროვან არჩევანს. არის დაძველებული ყველები, მაგალითად 24 წლიანი დაძველებით, არის მრავალფეროვანი ხორც პროდუქტები და არის караკი, ძალიან ხარისხიანი არის ნაღების караკი, არის ყველი ტრუფელიც, თუ თქვენ მაგალითად არ გნებავთ ამდენი ფუსფუსი, შეგიძლიათ უბრალოდ პასტას მოაყაროთ ტრუფელიანი ყველი და საერთოდ სხვა არომატს და გემოებს მიიღებ და უცებ სადღაც ტოსკანაში აღმოჩნდებით, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად ვიფიქრეთ, რომ მოდი ცოტა რთულ გზას დავადგეთ. ტოსკანას მზის ქვეშ. და ფანტელები გამოვიყენეთ. ფანტელები გამოვიყენეთ, რა თქმა უნდა, გამოვიყენეთ ასევე ცხადია. დიმარტინოს პასტა, რომელიც როგორც იცით, ტრადიციული ძალიან დიდი ისტორიის მქონე იტალიური ბრენდია და 100% იტალიურია ეს პროდუქტი, ხორბლით დაწყებული, დამზადებით დამთავრებული, შეფუთვით დამთავრებული, ვიცით. დოლჩე გაბანა შეფუთვა, ხო? კი ბატონო. რას ნიშნავს? და სხვა განწყობა. მოვხარშეთ ჩვენი რიგატონი, შემდეგ ამოვავლეთ ისევ ცოტა პარმეზანში და აი ესეთი ფორმით
დავაწყვეტი, დავალაგეთ გამოსაცხო ფორმაში. ბატონო, შეიძლება იყოს ნებისმიერი კერამიკის ასეთი გამჭირვალე, ისეთი მოკლედ როგორიც გენებოთ, მაგრამ ყოველ პასტაში მოვათავსეთ წრილად დაჭრილი მოცარელა. ამ შემთხვევაში შეგვიძლია სულგუნიც გამოვიყენოთ. კი ბატონო. ყველაში არ გვაქვს ხოლი კუნა მოთავსებული? ყველაში აბსოლუტურად, უბრალოდ ზოგში ცოტა პატარა ანაჭი. აი ასეთი. სათიქაოს. ეს ასე. და ეს მართლა ყველგანაც ვერ მოასწრებს. კი ბატონო. აი მართლა ცეცხლი. მოსწრები კი მოასწრე, მაგრამ რა ნერვი იყო. და ასევე ვიტყოდი, რომ არაფერი მოსწრება მას არ უნდა. ვფიქრობ, რომ ძალიან ისეთია რაღაცნაირად, შეგვიძლია ბევრს ერთად მეგობრებმა, ოჯახის წევრებმა შვილები ჩავრთოთ ამ პროცესში. და რა თქმა უნდა, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ნაღების სოუსი არ არის ის სოუსი, რომელიც თქვენ გდებავთ, როგორც ხედავთ, ექსკლუზიური ბრენდი გუდვილისა არის ჩვენთანაც წარმოდგენილი. ეს არის კოპი, რომელსაც აქვს სოუსების ძალიან დიდი არჩევანი და ასევე რა თქმა უნდა, იცით რომ ზმარს, ზეთს და ყველაფერს ვიყენებთ ამ ბრენდისას, არაერთხელ მოგვიმზადებია სხვადასხვა სალათები, თუმცა შეგიძლიათ რომ პირდაპირ ბაზილიკოს ან არაბიატას სოუსი მოასხათ და ასე გაუშვათ ღუმელში იგივე პასტა. ხო, ცოტა სხვა გემო შეძენს. კი ბატონო. თუმცა ხო, ვისაც გემონებს მიხედვით, რომ ვისაც. კი ბატონო. ანუ ორივე გავაკეთოთ, შეგვიძლია ნაღებიც გავაკეთოთ. კი ბატონო. სხვა სოუსებითაც გავაკეთოთ და ჩემი ირის რეცეპტორები წყალობენ ნაღებს. აი, გიხარდა, მგონია რომ აი ამას კონკურენტი არ აქვს. მაგრამ ეს ის რომ ყოველს ახლა ეს მე მაგალითად ძალიან ხშირად არ მაქვს სახში დრო და ძალიან პრაქტიკულია გახსნი ქილას, შეურევ და მოაყრე აი ამ ფანტასტიკურ პარმეზანს და უგემრიელესი პასტა მზად არის და თან ანუ ძალიან მნიშვნელოვანი რომ ყველაფერი იტალიურია და არის დამზადებული იტალიაში და მართლა სულ სხვანაირი გემო აქვს და რაც შეხება ფორმაში გამოვიყენეთ რა თქმა უნდა ზეითუნის ზეთი და караკი როგორც ვახსენეთ ცოტა წავუსვით და ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ ზეითუნის ზეთი იყოს ნეიტრალური გემოსი და თქვენ როგორც იცით მე ძალიან მიყვარს ეს ზეთი იმიტომ რომ კონსისტენციითაც ფერითაც და აი ამ თავის ნეიტრალური გემოთი აი ძალიან მხიბლავს და შესაბამისად ყველაფერი გამოდის ძალიან გემრიელი ახლა თაკო დაჭრია ამაზო მოდი მუსფუსებ მოდი მოვასხარ ვაკარე. მოდი მოვასხათ. ერთადერთი მინდა რომ ფორმატს მაინც თქვენიდან გავუკეთო, ფოლგა იქნება და რაღაც არასწორად დავხურე ან რამე, რომ მაინც სითხემ არ. კი ბატონო, გავიცოდ გუმელი. კი ბატონო, რომ გუმელში რაღაცა საშინელი ბოლი არ დავაყენოთ. მაინც თქვენიდან ფორმას, ეხა შუშა რო ყოფილიყო, ხო, მაინც უფრო რა თქმა უნდა, მთლიანი იქნებოდა და დაცული ვიქნებოდით, მაგრამ ამ შემთხვევაში რადგანაც სპორტის ფორმა გვაქვს, ნახე. კი ბატონო. ასე უფრო აჯობებს. ერთი დამრჩა და ეხლა სადმე უნდა მოვათავსო. ნუ, აჰა, ეგ არის. ეხლა შეგვიძლია რომ მოვასხათ ეს соуსი. მოასხამთ ამას? მზად არის, ხო? კი, კი. როგორ გინდა გავრისკო? მოდი. მოდი. მოდი ერთი. თაკო, მაინც. მოდი მოასხე. თუ არ მე შემიძლია თავისუფლად და მოძრა. არა, მე არ მაქვს პრობლემა. მიდი. მოდი. და თან ეს ეცადე რომ რაღაცნაირად ეს ბეკონებიც მოახვედრო, მე რა შეგინე. მართალი ყავი ლიკუნა, რაღაცა სხვა განწყობა ტრიალებს ახლა. ჩვენ სამზარეულო. ხო, ერთად როცა ამზადებ, ძალიან საყვარლობა რა, მე ესე მიყვარს. ვიცი ხა ჯერ გადავაბრტყელოთ რომ კარგად. ვიყო ჩახარჩილს. მორჩა გადაგაბარე სამზარეულო. ე, იმედია ოჯახის წევრები არ მიყურები. გიტრიალებს. დიდი მადლობა, იმიტომ რომ მოგიწევს სუ, ხო, ფუსფუსი, კი და. არა, ეხლა ეს პასტა ძალიან მარტივია და ვფიქრობ, რომ მარტივად მოამზადებ. ეს უყურებს ახლა ამ ყველაფერს ძალიან დიდი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ უყურებს, საში აღარ მიმესვლება. ეს შეგვიძლია დასაგემოვნებლად დატოვო. ხელმარჯვა ხარ თავარი? აი ეს, აი პირდაპირ გადავაზავო შეიძლება. აა, კი ბატონო. ნახა, გემრიელი ლუკმა დაიტოვა. რა თქმა უნდა, აბა დღეს ლევანი არაა და. პრაქტიკული კაცი. ლაშა და ლევანი გვაკლია დღეს. არავინ არ გვაკლია, აგერ მშვენივრად ორი კაცი მიხედავთ ეხლა. კი ბატონო. ეს ხო აღარ გჭირდება გადაყო. არა, არა. მადლობა, მე. წავედი ჩვენი იქით. აი, ლაშა შენთან ბოდიში. ისღა დაგვრჩენია რომ ზემოდან დღეს ჩვენიო. ისღა დაგვრჩენია რომ ხა ზემოდან როგორ არ მოვაყაროთ კიდე მოცარელა, ჰა. აი თქვით. მოვაყაროთ ეს მოცარელა, ისე გიყვარს შენ და ისე წყალობ. ხო, ნუ აი ძალიან ამაზად მოადნება და შეკრავს თან ზემოდან. კი, კი, კი. გადაგზე რომ ხდება თან ისე კომფორტულია, უკვე გამზადებული ვერსია. აა აღარ მიქნია, იმიტომ რომ შეგვიძლია რომ შემდეგ ულუფაშიც პირდაპირ დავამატოთ რაღაცნაირად.
ახალ დაწეხილი შავი პილპილი მგონია რომ მერე კი ბატონო დაგემოვნები რომ ცალკე არ უშვებს ძალიან უხდება ნახებს იჯდება კი და შესაბამისად ამიტომ ძალიან უხდება ხალხო რეკლამა გაიჟღინთება ნიორიც უხდება და ესეც რა ქვია მე ძალიან მიყვარს შავი პილპილი და ნიორი ნაღებთან არა და ისე არ მიყვარს შავი პილპილი სხვათა შორის ხინკალზეც არ ვიყენებ ხოლმე აჰა აი ასე გამოიყურება ჩვენი паста торტი არ ვიცი რა და არ ქვა და მე იტალიელებთან არ ახსენოთ არ მოუყვეთ არავის თორე კარგი არ გავაგებინებთ რა სწორია ჩვენ გავიგოთ და დავიმახსოვროთ რეცეპტი კი ბატონო ეს მზა კერძით რომელიც ფიქრობ ძალიან საინტერესოდ გამოიყურება და თუ თქვენს გნებავთ რაღაცნაირად ორიგინალურად მიართვათ თქვენი ოჯახის წევრებს თუ მეგობრებს თუ არ სტუმრებს სხვა თვალით დანახული პასტა კი ბატონო მაშინ ფიქრობ რომ ეს ყოფილი სახეა ფიქრობ რომ ეს ვერსია მოგეწონება თქვენს ისევე როგორც ბატონ არჩილს მოეწონა. აი ამ შეფასებას როგორ გინდა გაუძლო ახლა? არ უნდა გაუძლო. ხო, არ ვიცი, მაგრამ ხეზე მაწერია ყველა. მანამდე ვფიქრობ, რომ აი ბოლომდე იტალიური რო გამოვიდეს ეს ჩვენი სუფრა, ხო, მაგრამ აგვეწყოთქო ცოტა ისეთი დაფა, რომელიც წასახემსებლად ყველას ძალიან უყვარს, გამოვიყენეთ პარმეზანი, გამოვიყენეთ კოპის ზეთისხილი და ძალიან გემრიელია და ძალიან ხარისხიანია ეს ბრენდი და დესერტიც გვაქვს კოპის ბიოც, ასეთი ისეთიც მოკლედ როგორიც გნება. გამოვიყენებ პომიდორის ესეთ პასტას. ნახეთ ესე გავხსნი. მე ხვა გოგონა. ეს პაწუკა და ესეთი შეგვიძლია პირდაპირ ასევე ქილით დავტოვოთ და ძალიან გემრიელი იქნება ამ შემთხვევაში. ნუ ცოტა პურზე გადავუსვათ და მოდით გამოვიყენოთ ფერარინის სხვადასხვა პროშუტოები. თქვენ როგორც იცით, ჩვენ ეს პროდუქტი გამოვიყენეთ დღეს ასევე ჩვენს პასტაში. ეს არის 70 წლიანი ისტორიის ბრენდი, რომელიც წარმოდგენილია სიახლეა გუდვილში და წარმოდგენილია მრავალფეროვანი პროდუქტით, ხოთ პროდუქტების, რძის ნაწარმის და ხო, კარაგზე მინდა გითხრათ, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ჩვენს კერძებში, აი ასე უნდა გამოიყურებოდეს კარაკი 2 საათის შემდეგ, როცა დგას სითფოში. კი და დევს სითფოში. კარაკს არც ფერი შეუცვლია, არც დასველებულა და ეს იმას ნიშნავს, რომ არის არაჩვეულებრივი ნაღების კარაკი. კი ბატონო და თან შეფუთვაში ახლა უკვე სხვა კარაკებთან შედარებით 200 გრამის ნაცვლად ამ კარაკში 250 გრამი დაგხვდებათ. გაგვიმართლა ისე ახლა. კი ბატონო. ჩვენ გვინც რა აი ეს. გაგვიმართლა რა? ქალი ფუსფუსებს გემრიელი პროდუქტები გვაქვს სამზარეულოში. კი ბატონო, არ უყვარს როცა მასებს საუბრობ. არ უყვარს მაგრამ. ვერც გვაჩუმებს. მაგრამ როდესაც ჩამდე მართლები ვართ. არაფერიც არ გაგვაჭა. არაფერს განსაკუთრებულს არ ვამზადებ. ნამდვილად დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელი, ჩვენი დიასახლისები და ქალბატონებიც და მამაკაცებიც ძალიან გემრიელ რაღაცებს ამზადებენ და სიამოვნებით ვიხილავდი მათ რეცეპტებს და შემოთავაზებებს და შემდეგ ჩვენს გავიმეორებდით. კი ბატონო. ბატონო, გვითხრან, გაგვიზიარონ, ჩვენ არ ვიცით. უბრალოდ ისეთი არომატი აქვს ამ პროშუტოებს, რომ არ ვიცი როგორ გადმოგცე. აი, და ვერი მასქენილი, კადა. ნახეთ, ჰიდროკავშირი გვინდა მათთან. აი, უბრალოდ თუ შეიძლება რომ აკურებულს ვაჩვენოთ, იმობის აქამდე. ფერები. მოიტანა. ეს არის იდეალური. კი, ამდა ჩავჭრათ, ახლა უნდა გავხსნათ თაკო და ნახე რა სილამაზე დაგხვდება იქაც. რა გამოვიყენეთ და მაყურებელს რო შემოახსენოთ, გამოვიყენეთ შპეკი, ბეკონი, გამოვიყენეთ პარმეზანი, გამოვიყენეთ მდნარი ყველი ფერარინის, გამოვიყენეთ დიმარტინოს, აი ეს პასტა, რომელიც არის რიგატონის ეს ფორმა. და ფორმაში გამოვაცხვეთ და ეს უნდა აბა ყურადები ბამ ასტას ტორტი კი ბატონო ხო იქნება და რაღაცნაირად ისეთ გარემოში ხართ სადაც ტკბილი ტორტი არ მოგეპოვებათ სანთლის ჩასადებით სანთლის კი არა ხილის მაგივრად შეგვიძლია ზეთისხილები დავაცხოთ და ეგ არის ხო რა ვიცი მე პირადად ტორტს მირჩევნია მე სანთლები მახსენდება პირველ რიგში და მინდა რომ შეუბერო სული. მადლობა მეგობრებო დღევანდელი დღისთვის.